ამ ტურის ფარგლებში თითქმის არა, მე მგონი ყველა ადამიანი თავს უწოდებს პოეტს, ცოტა ისეთი ხმამაღალი განცხადება, ხო? უწოდებენ პოეტს. ხო, ამ ადამიანებს უწოდებენ პოეტს. ხო, აი ესე. ძალიან კარგი. უი, დავა, აბა. გამარჯვებული და ჩვენ ვარ ძალიან ამაყები ამით, რომ ჩვენ ძალიან ახლა მეგობარი არის გამარჯვებული. ნიკა უკრავდა ძალიან მუხარით. მე იქ უკარი ტაში გესმის და მე ზაზა სულ უკრავ რა ტაში და კაი ზაზა მოგიხვება თავის თავზე, ძალიან საინტერესო ისტორია. არა საერთოდ ზოგადად სიტყვა ძრუწი ადამიანი ვარ და არ მგონია ბევრი რამ ვიცოდე საკუთარ თავზე, შეიძლება თქვენ უფრო მეტი იცით. იძახიან რომ 92 წელს დავიბადე. არ ვიცი. ისტორიულ ხერეთში. ეგრეთ წოდებულ საინგილოში. არა მაქვს ეს მაგალი ხმა რა ვქო. გახმოვალი. კაი. შენ ეკო დაად ეკო. მამაღლა წერს მაგ ეკო. ოდა იქ დავამთავრე სკოლაც, 17 წელი ცხოვრობდი. მე 4 წელი ვიყავი აქეთ, მე 1 წელი ისე ვიქით, მე აქეთ. ეხლაც მე მგონი აქეთ ვარ. ვუშაობ წერში გადაშიქ შეთავსებით და აგრეთვე ვსწავლობ მაგისტრატურაში და მეტი რა ვთქვა. უცალში ხო რა მოწყალობ უცალში ხო მეორე არის ნიკა ქრივიშვილი. მის სახელზე ყველაფერს ვიცი. შენ ჩახვალდე. ნიკა ქრივიშვილი არის ჩემი აღმოჩენა და მე ძალიან დიდხანს ვეძებ. აგრეთვე გამარჯვებული მერანში, ოღონ პროზაში. ხო, პროზაში. ვოდი, ხო, პროზაში. მე ნიკა ვარ ქრივიშვილი. მეგონა ჩემი აღმოჩენა. მე ზუსტად ვიცი რომ 98-ში დავიბადე. ცხოვრობ თბილისში დაბადებიდან დღემდე. წერ, მუშაობ. ხოდა, რა ვიცი. მიყვარს ძალიან თბილისი, ექსკურსიებიც მიყვარს, კეიფიც მიყვარს, პოეზიაზე ხო საუბარი ზედმეტია და ურთიერთობები მიყვარს კიდე ძალიან. ვარ ძალიან კონტაქტური და ხმაც მაღალი მაქვს. საკმაოდ. კი. ყველაზე მაგარი არის ჩვენი. მაგარია. პოეტებისთვის არის ყველაზე მაგარი. იმ დღეს დაო წელალცა სახში რომ პოეტი პოეტისთვის წერს თავისთავად სულისთვის რა და კითხველისთვის წერს საერთოდ. მე ამას ქართულად გაგაგა მე ხალი უფრო მეტია თუ სმენები. არა, მაგაზე ხადაობა გაიჭდა. უშენ. უშენ ვარ საქველმოქმედო საღამოსო და დია. ბატონი სულხან ჩუნგიძე ამბობს, არა, თორნიკე ხურციზე ამბობს. ეხა გამიხდა ბატონი ხო სულხან. საქართველოსში ერთ გაჭირებულ და ერთი პოეტი მოდის. არი შეთავაზე. ხოდა, აი აქ ხოს მკითხველი. როგორც იცი არ წერს ვალერი და არ არაფერს არ ვიტყვია, მაგრამ მე ვიტყვი ვალერიზე, რომ არის ბაიერნის ფანი. ჩემთვის არის ყველაზე მაგარი ტიპი მაგი. ვალერი მოხევი შენთან. ასევე უწოდივართ. ეხა ბაიერნზე რა მკვდრებზე თუც არ ამბობენ, მაგრამ მე ვარ ვალერი ყველაშვილი, დავიბადე თბილისში, გავიზარდა თბილისში. წარმოშობით ვარ მთიული. მუშაობ ხანდახან. კომაგობ მიუხენის ბაიერს. ხო, მეცეგე ვარ. მონტოს ტურები, ექსკურსიები, სიამოვნებით. ეგზოტიკები. წარმატებები ყველა სერტი. აბა შედეგი. მე ძალიან ახუდან მაგ. დათო ჯიფშიაშვილი. მე დათო ჯიფშიაშვილი გახლავართ 92 წელს დავიბადე 1900. რა საუკუნის მიღმა. ხოდა დავიბადე ხარაგაუში, საქართველოს გულში დავიბადე. იმერელი ვარ, წარმოშობით იქ. იქ გავიზარდე, დავიბადე და მის შემდეგ 15 წელიწადზე 16 წელიწადზე დავიბადე. და 2008 წელს დაახლოებით ასე დავიწყე ლექსების წერა. პირველი ლექსი დავწერე ამ დროს.
იყო სტუდენტობა გამოვლილი და რო გახსოვს ეს ყველაზე მაგარია. ხო, იმიტომ რომ მე რაღაც ბიზნესებში და გამოდავიწყო პროცესის წელი. როგორც რა ბიზნესები? ხელი აქვს. გოგოშა უყარდა და მე მე ძირა ბიზნესი. ხო, არა, გოგოჩემი უყარდა და რაღაცა ბიზნესები იყო. Параметры биосу. Ну, уже было бы дамацкебина. Агроев да марамде сад. О, ахаб. Да, чеми дала. Чеми дала сейчас. Чеги. Чеми дала сейчас. Поэзии сагамоებზე ჩვენ ვართ სკანდალური წვილი. ეს იცის ყველა და ზატო ვაიქანებს ხოლმე. ან ყველა რა დამთხმელი ძალა ერთი ხომ ჭირდება ხოლმე. ჩემი ციგნის პიოლი კითხველი იყო ბებია ჩემი. აი აი არა სურათი და დავაფიქსირე. ხოდა წაიკითხა ბებია ჩემი, კითხულობ და мама ჩემი ეკითხება მე კაი ლექსებიო მოგეწონა და სად იყო ლექსებიო ასეთი ასეთი ბაშკა გაცადა სულ მომჭრა თავი. როგორც ლაშა ვი კაბჟავანაძე ასევე ძალიან საინტერესო პოეტია. დავიბადე 1917 წელს ფინეთში. მაგის წიგნები ერთი აღარ დაჩა სამჯერ. 80-იანი ვარ. 80-იანი. რომ 17 წლიდან გამოცემული მაქვს კრებული, მუშაობ. ხო, ჩემს ზიარქვა მაინც და მაინც თვითონ შევდო ხედა. ხო, დასაოჯახა. ხო, არ გეკობა ისე. თვითონ შეგა დასაოჯახები. ეგ გამორჩა, ეგ გამორჩა. ასე, უკვე დასაოჯახები კიდე დაუოჯახები. დაუოჯახებელი კი არა ისა. გაჩერდი. ხო, მე მეგრი რა კამერა გამოგარცხოთ იზრო, ხო? მიგვიწვიდა ასე მე. ჩვენ სწორი ბასკარეში ყოფნა რა. ჩვენ პოეტები არა. ჩვენ პოეტები არა. არ გიცნობთ. თქვენ არ ხართ. ზოგი არ არის. მე კამერის გარეშე შეიძლება? კამერის. კამერის მიღმა